მოკლედ 10 ნოემბრიდან იწყება საქართველოს ახალგაზრდა ელჩების პროგრამა და თუ რას გულისხმობს ეს ყველაფერი, ამას უკვე ანა ჯამაგიძისგან გავიგებთ. განათლების საერთაშორისო ცენტრის პროექტი საქართველოს ახალგაზრდა ელჩების პროგრამა იწყება. ეს არის უნიკალური შანსი თითოეული ახალგაზრდისათვის, რომელიც ცხოვრობს, სწავლობს და ასევე შეიძლება მუშაობდეს საზღვარგარეთ იმისათვის, რომ იყოს თავისი ქვეყნის სამსახურში, განახორციელოს თავისი იდეები, რომელიც ხელშეუწყობს საქართველოს პოპულარიზაციას და ამავდროულად უცხოელ ახალგაზრდა მეგობართა ქსელის შექმნას. პროექტში მონაწილეობის მიღება შეუძლია 18-დან 29 წლამდე ასაკის ყველა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც ლეგალურად ცხოვრობს საზღვარგარეთ და ფლობს საქართველოს სახელმწიფო ენას. მათ უნდა წარმოადგინონ სამოქმედო გეგმა, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებული იქნება 7000 ლარის ფარგლებში და სხვა საბუთები, რომელთა დეტალურად ხილვაც შეუძლიათ განათლების საერთაშორისო ცენტრის ვებგვერდზე. ამ პროექტის მნიშვნელობა ძალიან დიდია. რადგანაც საზღვარგარეთ, ამერიკაში ან ბევრ სხვა ქვეყანაში არიან ადამიანები, ქართველი ახალგაზრდები, რომლებიც დამოუკიდებლად თავისი სურვილით და შესაძლებლობებით, თავისი პირადი რესურსებით აგეთებენ იმ ქართულ საქმეს. და ამაში როდესაც სახელმწიფო ერება და რაღაც ტიპი დაინტერესება არის, თუნდაც მცირე ბიუჯეტი და ასე შემდეგ, ეს უკვე ძალიან ფართომასშტაბიან ღონისძიებებს მიიღებს. საბუთების მიღება განათლების საერთაშორისო ცენტრის ვებგვერდზე 10 ნოემბრიდან დაიწყება და ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. კონკურსი ჩატარდება ორ ეტაპად. პირველი ეს იქნება ელექტრონული ეტაპი, სადაც დადგინება დოკუმენტების შესაბამისობა წარდგენილ მოთხოვნებთან, ხოლო მეორე ეტაპი იქნება უკვე გასაუბრება, სადაც ძირითადად ყურადღება გამახვილებული იქნება როგორც პიროვნულ უნარჩვევებზე, ასევე ბუნებრივია მათ საქმიან თვისებებზე. პროექტი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ განსაზღვრულ 15 ქვეყანაში განხორციელდება.